გამარჯობა საქართველო, გიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. 2 მარტია, წელიწადზე მეტი გავიდა, რაც პანდემია დაიწყო და რაც პანდემია გახდა ჩვენი ცხოვრების ნაწილი, უფრო სწორად, არ ცხოვრების ნაწილი, ასე ვთქვათ. Რამე თუ ბევრ შემთხვევაში პანდემია გვიშლის, რომ ვიცხოვროთ ლაღად. Შეიცვალა ჩვენი ჩვევები, შეიცვალა ცხოვრების წესები, რისკეთება შეიძლება და რისკეთება არ შეიძლება. Და მართალი გითხრათ, ხშირად ასეთი შეგრძნება მაქვს, რომ მთავრობები გარკვეულ ქვეყნებში თავს ახვევენ ადამიანებს, გარკვეულ წესებს და ადამიანები უბრალოდ დაიღალნენ. ამერიკა ნელ-ნელა იხსნება. Დღეს ტეხასის შტატმა გამოაცხადა, რომ ხსნის უკვე ნიღბების სტარების ვალდებულებას, ანუ დღეიდან შესაძლებელია უკვე ტეხასის შტატში ნიღბების გარეშე იაროთ. კომპანია Apple-მა განაცხადა, რომ ხსნის ყველა მაღაზიას უკლებლივ ყველა შტატში, სადაც კი ეს მაღაზიები არსებობს და საჭირო იქნება ჯერ კიდევ ნიღბების სტარება, მაგრამ ის ფაქტი, რომ მაღაზიები გაიხსნება, ეს უკვე საკმაოდ მისასალმებელია. გარკვეულმა ტურისტულმა კომპანიებმა, კრუიზ კომპანიებმა ასევე გახსნეს თავიანთი ხაზები და უკვე ცდილობენ ბიზნესი ჩვეულებისამებრ განაგრძონ. მე კარგად ვარ ინფორმირებული იმის შესახებ, თუ რა შეზღუდვები არსებობს საქართველოში. მინდა გითხრათ, რომ საქართველოში უბრალოდ ადამიანის უფლებების 100%-იანი შებღალვა მიმდინარეობს ამ პანდემიის ეგიდით. აი, ეხლა უბრალოდ დაგანახებთ, როგორ პირობებში ცხოვრობთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. მოვედი უბრალოდ ერთი ჭიქა ღვინის დასალევად სამუშაო დღის შემდეგ ერთ-ერთ სასტუმროში, სადაც სასტუმროს პირველ სართულზე არის რესტორანი. და აქ Hey. What's up? How are you doing? Good. Who is that? I am recording the most amazing manager of the of the Hilton Garden in Wausau. The Hilton Garden in Wausau. Thank and you. Entire world. Oh, okay. I'll take Gracie. It. Yes. Okay. Did you go to Nevada? Yes, I Las just got Vegas? Back. Yeah. $1 million? No, but I Not came yet. Out ahead. So are you came tired or satisfied? I got home at 5 a.m. This today? So cool. Yeah. So you let me know when you have time. I should buy you a drink. I'm working doubles the rest of the week because I'm the most amazing manager ever. Yes, but sometimes you have to take time for yourself. Exactly. Good to see you. Nice to see you too. Let me know if you need something, yes. Okay? Yes. ეს იყო ამ რესტორნის მენეჯერი, გოგონა, რომელსაც სახელად თქვია Gracie. ჩემი არქიტექტორის ქალიშვილია. საკმაოდ სასაცილო და მხიარული ახალგაზრდა გოგონა, ძალიან მიყვარს მასთან საუბარი და უბრალოდ კარგი ადამიანია. ამას წინათ ერთი სიგიჟე ჩაედინა, ლას-ვეგასში წავიდა ერთი დღით. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ საქართველოდან ერთი დღით რომ გაფრინდეთ მიუნხენში და მე ისე უკან რომ დაბრუნდეთ ერთი დღის შემდეგ. Ну, ცოტა გიჟურის აქციელია, მაგრამ ალბათ ახალგაზრდებს უფრო სხვა ენერგია აქვთ. მე ამას ფიზიკურად უბრალოდ ვერ ჩავიდენდი. Და Gracie-მ აი ზუსტად მითხრა, რომ დილის 5 საათზე დავბრუნდიო. ეს კი რესტორანია, ხედავთ, მომსახურე პერსონალი არის ნიღბებში. სტუმრები ნიღბების გარეშე. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბაიდენმა დღეს გამოაცხადა, რომ მაისისთვისათვის ჩვენ გვექნება საკმარისად ვაქცინები იმისათვის, რომ ამერიკის მთელი მოსახლეობის ვაქცინაცია გავაკეთოთ. ასევე ჩემს პირად ცხოვრებაში დავუბრუნდი YMCA-ს, ანუ სპორტ კლუბს, და დავიწყე ყოველდღიური ვარჯიშები. იმედია 1-2 კილოს დავიკლებ. ერთი წელი ვარჯიშის გარეშე, ნუ ცდილობდი სახლში მე ვარჯიშა, მაგრამ სახლში ვარჯიში მაინც ის არ არის, რაც სპორტულ დარბაზში ვარჯიშია, ხო? აი ეს ერთი წელი ცოტა არ იყოს
მივეჩვი ახალ ცხოვრების განრიგს. ამ ერთი წლის განმავლობაში საღამოთი ოჯახში ძალიან ლამაზად მე და ჩემი ოჯახი ერთად ვუყურებდით ფილმებს და არასდროს არ გამიტარებდი ამდენი დრო ჩემს ოჯახთან ერთად როგორც აი ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში. ამისათვის მადლობას ვუხდი კორონავირუსს. Ai zogi ciri margebeli au cum ca gigia, ai zustat ase gamovita coronavirusi ciuentuis. Da, cu irața, da, va de vizdresați chiar în nișnaus. Este ce mi-e megovaria, românița se vei udrau cu nebașia, spa compania și mușops, ma gram cargi profesionaluri, da, megovruli urtier tobagox. Este od staru ați lis gafta, este ahal gazda, agnișnaus, da, va de vizdres. Sport clubში სიარული ისე აღარაფერი აღარ არის როგორც წინ იყო, მაგრამ პატარა პროგრესი მაინც შეინიშნება ერთი წლის პაუზის შემდეგ როგორც იქნა ისე შესაძლებელია ვარჯიში. ერთმანეთს დაშორებულები ვართ და ყველა ვცდილობთ მანძილის შენარჩუნებით ვივარჯიშოთ. ახედავთ უფრო მეტი მანძილია ტრენაჟორებს შორის. Calorii e mizani, trebuie să arăți caloria, da, e albat, voi trebuie să arăți ersat. E siarul de micuars, sirbit, siarul de mercene. Gazap huliki, zalepsi și creps, și veni calakis Hiltonis să stumroa, să dați, tam sunt neblebi gripebia, nu cu e? E parchireba. Საკმაოდ დატვირთულია. Ადამიანები ჩამოდიან ჩიკაგოდან და სხვადასხვა დიდი ქალაქებიდან, რათა ჩვენს სათხილამურო ბაზაზე მიიღონ სიამოვნება. ჩვენთან არის პატარა გორა, ჩვენ თეფთან შედარებით ყველაფერი გორა, რაც აქ არის. Და აი ამ გორაზე მოდიან, მაგრამ საკმაოდ კეთილმოწყობილია და ამიტომ popularobit sargeblobs, განსაკუთრებით ჩიკაგოდან ჩამოდიან ადამიანები. Ეს უკვე სულ სხვა რესტორანია. Აქვე არის ბარიც. Ადამიანები საკმაოდ ახლო ზიან ერთმანეთთან, არავით არის სოციალური დისტანციის დაცვა. Და ეს ამერიკა. ქვეყანა სადაც COVID-ის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. Აი ასე ადამიანები მოდიან პირბადეებით, მაგრამ როდესაც თავიანთ მაგიდას მეუჯდებიან ან ბარს, უკვე პირბადეებს იხსნიან. Პერსონალის პირბადეების გარეშე არ გასწედავ.